ითამაშოთ. იცი მესაც გამიდის. აი რა. მაშინ ეს არის. აბეჯო ჩამოგივიდეთ მომდევნობაში ფუტბოლის ხო. არ ვიცი. ესე ვერ ვაშლი რა. ეს კალათბურთი რომ ფაქტიურად. ისა ეგეთი ჩოდნები არ არის ხო? კი, აი. იცი მაგაში სხვაში ვერაფერს კი. ეს ფეხბურთის კარგი საციცარია. საქართველოს სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა სამინისტროს რეგიონული გაროთვლის პროგრამიდან გამომდინარე, ყველა მუნიციპალიტეტებს ჩვენ ვეხმარებით სპორტული ინვენტარით. ადგილობრივი მუნიციპალიტეტიდანაც შემოვიდა თხოვნა სპორტული ინვენტარის დახმარებასთან დაკავშირებით და შესაბამისად ეს არ არის ძალიან ბევრი, მაგრამ ეს არის პირველი ნაბიჯი. ყველა მუნიციპალიტეტს ჩვენ გვერდში დაუდგებით, იმიტომ რომ ჯანსაღი ცხოვრების წესი მთავარია ჩვენი ახალგაზრდობისათვის. ამიტომ მე ვფიქრობ, ახალგაზრდა სპორტსმენებს გაუხარდება და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეს არ იქნება პირველი და უკანასკნელი გვერდში დგომა მუნიციპალიტეტების და საკრებულოს. ნუ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, მთავარი არის ჯანსაღი ცხოვრების წესი. სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა სამინისტრომ გაგვიკეთა ძალიან კარგი საჩუქარი. ეს არის ჩვენთან ინვენტარი, ბურთები, ინვენტარი, ბაგირი. აქ არის სხვადასხვა პროფილის სპორტის აღჭურვილობა. აქ არის კრივის, მოჭიდავეთა კიმონოები და ძალიან ბევრი დასახელების სპორტული ინვენტარია. ეს არის ძალიან დიდი საჩუქარი ჩვენთვის, ძალიან დიდი მადლობა მინდა მოახსენო პირადად ლევან ყიფიანს, ძალიან დიდი მადლობა მინდა მოახსენო ბატონ ნუგზარ კანდელაკს, რომელმაც უშუალოდ ჩამოიტანა და გადმოგვცა ეს ინვენტარი. ეხლა ამ ინვენტარს ჩვენ გადავცემთ თავისი პროფილის მიხედვით შესაბამის ორგანიზაციებს, შესაბამის მწვრთნელებს ისინი გამოიყენებენ იმას და იმედია, რომ წარმატებები, რომელმიც არის, აი ეს ამ ინვენტარის გადაცემა მათ უფრო შეუწყობს ხელს. ასევე მინდა ვთქვა, რომ დღეს უკვე იმაში ჩვენი კრივის აღსაზრდელები წასული არიან შეჯიბრებაზე და უკვე სამი ფინალისტი გვყავს, უბრალოდ ორი ფინალისტი და ერთი გასარკვევია. ასევე ჩვენი მოჭიდავეები წასულები არიან და ოთხი პრიზიორი უკვე იქედან ჩამოგვივა. იმედია, რომ ამ ინვენტარის გადაცემის შემდეგ უფრო მეტი წარმატებული ადამიანები გვეყოლება და უფრო წარმატებული სპორტსმენები. ძალიან დიდი სიხარულია თქვენს აღდგენილ თვალყურს, თვითონ სპეციალისტები, მწვრთნელებიც ყველა ძალიან გახარებულია და იმედია, რომ გავაგრძელებთ კიდე ურთიერთობას და უფრო დაგვეხმარება შემდეგში ჩვენი სამინისტრო. უკვე ალბათ ათეული წლები იქნება ამდენი ინვენტარი ჩვენთვის სპორტის, აი ყველა სახეობისთვის არის, ახლა აქ რო ვხედავ, აი კრივისთვის არის, ჭიდაობისთვის არის, კალათბურთისთვის, მაისურებიცაა, ბურთებიცაა, მართლაც აი როგორც ჰაერი ჩვენ ისე გვჭირდებოდა ეს ინვენტარი. და ხედავთ მე მგონი თქვენ ჩვენი სპორტსმენების და ჩვენი მწვრთნელების გახარებულ და კმაყოფილ სახეებს.